ლაპარასკოპია, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ქირურგიული მიდგომა. Მაგალითად, როგორც არის ლაპარატომია, ლაპარატომია გახლავთ მუცლის მუცელკვეთა. Შესაბამისად, ლაპარასკოპია ეს გახლავთ ნაკლებ ინვაზიური ჩარევა, ანუ მუცელი არ იხსნება, არ ხდება მეტი ინვაზია და ასე ვთქვათ დაზიანება ქსოვილების. Აქ არის რამოდენიმე მეთოდი. Რამოდენიმე მეთოდში მე გულისხმობ სკოპის და ტროაკარების მეშვეობით 5 მმ-იანი და 10 მმ-იანი სკოპების და ტროაკარების მეშვეობით ხდება მთელი ოპერაციის წარმოება. Ეხლა მინდა გავშალოთ ეს თვითონ ლაპაროსკოპიული ოპერაციები. Პირველ რიგში მისი მას ეძახიან 21 საუკუნის ქირურგიას. Გამომდინარე იქიდან, რომ პაციენტებს პირველ რიგში არ აქვთ ეს დიდი ჭრილობები. Რა თქმა უნდა, ქალისთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ქალბატონებისთვის, ვინაიდან რადგანაც ჭრილობა ეს მაინც ნაიარევია შემდეგ, მაინც ეთყობა, ხოლო ლაპაროსკოპიურ ოპერაციის მერე აბსოლუტურად არანაირი ნაიარევის თვალსაჩინობა არ ისახება. შესაბამისად, ნაკვე მინდა ვთქვა, რომ პოსტოპერაციული, ანუ ოპერაციის შემდგომი გართულებები ლაპაროსკოპიურ ოპერაციას თითქმის პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ არ აქვს. Ну, რაღაც 0.01% შეიძლება დასაშვები იქნეს. Ძალიან კარგია ეს ოპერაციები, მაგალითად, როდესაც პაციენტები უჩივიან მშვილობას იმის და გამო, რომ აქვთ პოლიკისტოზური საკვეცხების სინდრომი. პოლიკისტოზური საკვეცხები ეს ნიშნავს ძალიან უხეშად, რომ აგრესად მრავლობითი კისტოზური ჩანართების საკვეცხეში, რომელიც უნდა გამძლეიყო მენსტრუაციის და ოვულაციის პერიოდში, მაგრამ ეს არ მოხდა და ჩამოყალიბდა პოლიკისტოზური, ანუ მრავლობითი კისტოზური ჩანართების საკვეცხეში, რაც ძალიან უშლის ქალბატონებს დაუსრულებაში ხელს. ეს იმიტომ აღნიშნე ლაპაროსკოპიული ოპერაცია ამ დროს, როდესაც არის ესე საკვეცხის პოლიკისტოზი, იმიტომ რომ ნაკლებ ინვაზიური, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ინვაზია ნიშნავს ნაკლებ ჩარევა ხდება ამ ოპერაციის დროს, ნაკლებ ეხები ორგანოებს და ძალიან დამზოგველია ორგანოსთვის, რა თქმა უნდა, ეს ოპერაციები. ამავე მეთოდით ასევე კეთება ნებისმიერი გინეკოლოგიური ოპერაცია, უბრალოდ მინდა თითოეულზე რამოდენიმე წუთით შევაყოთ ყურადღება და აი მაგალითად ლაპაროსკოპიული ჰისტერექტომია, ანუ საშილოსნოს ამოღება საშილოსნოს ყელთან ერთად, საშილოსნო რა თქმა უნდა, ხოლო დანამატების სახით რაც შეეხება, ეს უშუალოდ გაირკვევა ხოლმე ინტრაოპერაციულად, ანუ ოპერაციის ოლობის დროს. Ამ დროსაც წარმოიდგინეთ, ალბათ ყველას გინახავთ, ყავთ ახლობლები, ვისაც გაუკეთებია აღნიშნული ოპერაცია, მეორენაირად ეძახიან საშილოსნოს ექსტირპაციას და გინახავთ, თუ რამხელა ნაიარევი რჩება მუცლის წინაკედელზე ქალბატონებს, ხო? შესაბამისად, იგივე ოპერაცია შეიძლება იქნას წარმოებული ლაპაროსკოპიურად და მხოლოდ სამი ხვრელი შეიძლება გაკეთდეს მუცლის წინაკედელზე, ისიც 5 მმ-იანები და შემდეგ ეს კოსმეტიკურად, როდესაც იკერება, აბსოლუტურად არანაირი ვიზუალიზაცია არ აქვს. შესაბამისად, ეს ოპერაცია კეთდება აუცილებლად ენდოტრაქეალურ ნარკოზის ქვეშ, ხდება შემდეგ პნევმოპერიტონიუმის, ანუ CO2-ის შეყვანა მუცლის ღრუში და იბერება მუცლის ღრუ, ვინაიდან ვიზუალიზება ჰქონდეს ქირურგს ძალიან კარგი. Შემდეგ ჩვეულებრივად მიმდინარეობა, როგორც ასეთი ოპერაციის აბსოლუტურად არ განსხვავდება ანუ მუცელკვეთის ოპერაციებისაგან. ერთადერთი კიდევ ერთხელ ამბობ, რაც განსხვავდება, ეს არის პოსტოპერაციული, ანუ ოპერაციის შემდგომი პერიოდი, როდესაც ქალბატონს აბსოლუტურად კივლები არ აწუხებს, გართულება კიდევ ერთხელ ამბობ აქტიურად არ აქვს და ოპერაციიდან მეორე, მაქსიმუმ მესამე დღეს უკვე ქალბატონი მიმზადდება სახლში და ჩვეულებრივ ცხოვრების წესს განაგრძობს, როგორც ოპერაციამდე ცხოვრობდა. არანაირი შეზღუდვა, არანაირი დიეტები, არაფერი აბსოლუტურად არ ჭირდება ლაპაროსკოპიურ ოპერაციას. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან ასევე კეთდება ლაპაროსკოპიები, როდესაც არის ექტოპიური, ანუ საშილოსნოს გარეოსულობა, როდესაც ხდება განაყოფიერებული კვერცხუჯრედის საშილოსნოს ჩასვლამდე, ხდება ხოლმე მისი ასე ვთქვა გაჩერდვა მილში, ფალოპიუსის მილში და ხდება მერე ეს არ ხდება მისი განაყოფიერება და 6-7 კვირამდე უკვე შეიძლება რომ პროგრესირებდეს კიდევაც. Ამ დროსაც რა თქმა უნდა ლაპარასკოპულად უბრალოდ სამწუხარო ის არის, რომ ამ შემთხვევაში იკარგება აღნიშნული ფალოპიუსის მილი, ანუ კვერცხსავალი მილი, ვინაიდან რადგანაც რაღაც იყო ადრე ეს ოპერაციები კეთდებოდა, რომ ვითომ იწმინდებოდა ფალოპის მილები, შემდეგ ეს დაიხურებოდა და ასე შემდეგ, მაგრამ
აჩვენა გამოკვლევებმა შემდეგ ფაქტორი, რომ ყოველთვის 2-3 თვეში ისევ იგივე პრობლემა მოსდის უკვე იმ პაციენტს, ვინაიდან იქ ვითარდება შეფორცებები და ისევ ხდება შემდეგ უკვე საშლოსნოს გარე ურსულობის ჩამოყალიბება. აქ კეთდება ტუბექტომია, ეს გახტობექტომია გახტავთ იმ კონკრეტული მილის ამოკვეთა და ესეც, რა თქმა უნდა, ლაპაროსკოპიური მეთოდით დასაშვებია და ძალიან კარგი არის. ჩვენთან ნაკვე მინდა ვთქვა, რომ 90% უკვე გინეკოლოგიური ოპერაციებისა ტარდება ზუსტად ამ აღნიშნული მეთოდით. ისიც მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უპირატესობები სხვა კლინიკებისაგან გაგვაჩნია, მაგალითად ის, რომ ფასები საკმაოდ დაბალია და ლაპაროსკოპია თქვენ მოგეხსენებათ, ეს გახლავთ საკმაოდ ისეთი ფუფუნება, ასე ვთქვათ, ну ეს უფრო ევროპაში ფუფუნება გახლავთ როგორც ოპერაცია, ვინაიდან ძალიან ძვირად ღირებულია მისი ექსპლუატაცია. აპარატურის, თუნდაც ინსტრუმენტების საკმაოდ ძვირად ღირებულია და ამიტომ საკმაოდ ძვირია ხოლმე ოპერაციის თანხაც. ჩვენ მოახერხეთ ის, რომ ჩვენთან ეს ოპერაციები მინიმალიზამდეთ, მინიმალიზაცია გავაკეთეთ და მინიმალური თანხები დავდეთ, რაც საქართველოში დღესდღეობით მიღებული არის. აქ მინდა ვთქვა, რომ ამ ოპერაციებში მოქმედებს საყოველთაო ჯანდაცვას პროგრამა და ის 70% იქნება თუ 100% პაციენტი იღებს დაფინანსებას. ჩვენი ჯგუფი, რომლებიც ლაპარასკოპიებს ასე ვთქვათ ვაკეთებ, გადამზადებულები ვართ სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში, საფრანგეთი, ლატვია, გერმანია და ყოველთვის ჩვენი ჯგუფი მოძრაობს და სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა კონფერენციებზე მოძრაობები გვაქვს, რომ ნებისმიერი სიახლე, რაც კი იდება ხოლმე ევიდენსად იქნება ეს თუ კვლევებად თუ რაც იქნება, ყოველთვის ყველაფერს გავრცელებთ, რომ ჩამოვიტანოთ ზოგიერთ ქვეყანაში და დამრიგოთ ჩვენ კლინიკაში. აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი არის ეს მეთოდი, მაგალითად არის იცით სიტუაციები, როდესაც პაციენტებს ჩაიცით, მინდა საკეისრო გავიკეთო იმიტომ, რომ გავიკეთო ქირურგიული სტერილიზაცია. არა, ანუ საკეისრო კვეთის ჩვენება არა. ნამდვილად აღარ არის უკვე საჭირო ის, რომ ქალმა გაიკეთო საკეისრო კვეთა და ორსულდეს, ძალიან კარგია, შემდეგ გაიკეთო საკეისრო კვეთა იმისთვის, რომ გაიკეთოს ქირურგიული სტერილიზაცია საშიშროსნოს просто კვეთსავალი მილების. ეს უკვე შესაძლებელი არა მარტო დღეს, უკვე რამდენი ხანია უკვე შესაძლებელია ლაპაროსკოპიური მეთოდით, აბსოლუტურად ნაკლები ინვაზიური, არც ჭრილობა რჩება, არც ნაკეისრალი დაექმევა უკვე ამ ქალბატონს და ჩვეულებრივად ხდება ლაპაროსკოპიური მეთოდით, კლიპატორებით, ასე ვთქვა, და კლიპსებით ამის გაკეთება, სპეციალური ინსტრუმენტია, სპეციალური თვითონ თავაკებია, რითიც ხდება ზუსტად ამ პალატუსის მილის გადაკეტვა, ანუ ქირურგიული სტერილიზაცია, ასე რომ ესეც ჩვენთან, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვაბობ, ნებისმიერი გინეკოლოგიური ოპერაცია წარმოებს ლაპაროსკოპიური მეთოდით.